ეკოლოგიური სამართლის ცენტრი მძღოლებს კომპანია ვისოლის ბოიკოტისკენ მოუწოდებს. ამის მიზეზი კი ისნის რაიონში დოდაშვიილის ქუჩაზე მდებარე იოანე მხედრის ეკლესიასთან ვისოლის მიერ გაზგასამართი სადგურის მშენებლობა. ეკოლოგიური სამართლის ცენტრს მიაჩნია, რომ აღნიშნული მშენებლობა ავტოგასამართი სადგურებისა და ავტოგასამართი კომპლექსების უსაფრთხოების წესებსაც ეწინააღმდეგება. ცენტრი გაზგასამართი სადგურის მშენებლობის შეჩერებას მოითხოვს. ჩვენ 48 საათიანი ვადა მივეცით ვისოლ პეტროლიუ ჯორჯიას შეეჩერებინა გაზგასამართი სადგურის მშენებლობა დოდაშვიილის მოედანზე წმინდა იოანე მხედრის ეკლესიასთან, მაგრამ მათ არ გაიზიარეს არც მოსახლეობის, არც ეკლესიის მრევლის, არც ჩვენი ცენტრის თხოვნა მშენებლობის შეჩერებასთან დაკავშირებით. პირიქით, უფრო ინტენსიური გახდა ეს მუშაობა.